Mais Martha Ligitrat dresse Sotaricos Gulimetkina, Tumsam Karanashuk Arapiriarmik, Irsta Namdulat Argamik Irda, Trevandelische, de Gimagram Gulimetkina, Im sa constitution Sassamartos Twis Romilitz, Dres Dreobit, Iro Darchenili, Rogors Chen Samarts Lebriv Systemashi, Erterti, Adgili, Sadatski Dev, Karko. Cilat, basim sahureb da sa samartlo. Dreidan, ukwe esets agararis, iseti daskuna dado sa konstitucio sa samartlom, romelitsunda, mas tsuenodes, ovilive mosamartles rom nats heli muats era unda tsuenodes, ertaderti samadamianma gadarchina, kide garkve ucilat, tavienti tavis reputatsia, upro vidre sa konstitucios. Ეს ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი ზიანის მიყენება იმ დროს, როცა პრაქტიკულად ყველა დამოუკიდებელი ინსტიტუტი უკვე არის ასეთი დამახინჯებული, ვთქვათ, და აღარ დარჩა დამოუკიდებლობის დამცველი ინსტიტუტი ამ ქვეყანაში. Გარდა ერთი, პრეზიდენტი. Ამიტომ მე მინდა გაგამხნევოთ, გითხრათ თქვენ საზოგადოებას და ყველას, ვინც მისმენს დღეს, რომ მე არცად არ მივდივარ, არ გადავდგები, არ გადმოვდგები, ვიქნები იქ, სადაც ვიყავი, სადაც ვარ მთელი ცხოვრება და რისთვისაც ჩამოვედი, დავრჩი, ქუჩაში ვიდექი ამ ჩვენი ევროპული და დემოკრატიული მომავლისთვის. იმიტომ დღეს ერთი ქვით მოკლეს ევროპული მომავალიც, ან სადეს, და დემოკრატიაც, იმიტომ ქვეყანა, სადაც არანაირი ბალანსი არ არსებობს სხვადასხვა შტოების შორის, ის ქვეყანა ვერ ჩაითვლება როგორც დემოკრატიული ქვეყანა. ეს არის ცდელობა ოცნების, მაგრამ ოცნების დრო დამთავრდა, მათ ოცნებებს არ გავამართლებ და არსად არ წავალ. ეხლა თვითონ იფიქრონ მერე, რომელი სალომე ზურაბიშვილი ჯობდა მათთვის. ეს მე აღარ მაინტერესებს, მე მაინტერესებს სად გამოვადგები ამ ქვეყანას უფრო, ან როგორც თავისუფალი პოლიტიკოსი, ან როგორც პრეზიდენტი, რომელიც გააგრძელებს თავის მანდატს. ეს გვეტყვის ახლო მომავალი, როგორ იქნება და რა იქნება. მაგრამ თქვენ მინდა გითხრათ, რომ ერთად, რადგანაც მე ვიცი და მჯერა იმისი, რომ მთელი საზოგადოება ამ ევროპულ გზაზე არის გაერთიანებული, ჩვენ ერთად მივაღწევთ ამ შედეგს, პირველ შედეგს ამ წლის ბოლოს, რაც არ უნდა ხელს უშლიდნენ შიგნიდან ვიღაცები, და მომავალ წლის ბოლოს უკვე შემდეგი ეტაპი. გვაქვს წელიწადი წინ, წელიწადნახევარი, და ამ ყველაფერს მივაღწევთ, და მივაღწევთ ასევე თავისუფალ არჩევნებს. Ნუ რა ვინ უნდა კარგავს იმეც, და ჩვენ ყველაფერს შევძლებთ ერთად. პარლამენტშიც მივალ და სხვათა შორის მე იმ პატარა კაცებთან რომ დავდგე, არავინ არ მჭირდება მხარდასაჭერად. მინდა ურჩიო, ეხლა ყველასი გადასაწყვეტი არის და მე ვერაფერს და ვერავის ვერ ვულკარნახე, მაგრამ მინდა ურჩიო ოპოზიციას, რომ თუნდაც რომ სურათი დადგეს ძლიერი, გარეთ დადგენ და დადგენ ამ ანტიევროპულ იმპიჩმენტის წინააღმდეგ. შიგნით მე ვიქნები, მე გამოვალ თუ სიმომცეს, თუ არა გამოვალ ისედაც, და ყველაფერს ვიტყვი, რაც არის სათქმელი. ამიტომ ამ მხარდაჭერისთვის, რაც ვგრძნობ, ვიცი რომ არსებობს ქვეყანაში, დიდი მადლობა.